წლის ნიკოლოზ თოხაძე თვითნასწავლი მუსიკოსია. Инструментен шехеба პირველად ორი წლის ასაკში ჰქონდა და მას შემდეგ რაც ერთხელ მოსმენილი მელოდია პიანინოზე უშეცდომოდ ააშღერა, მისი მუსიკალური მონაცემები ოჯახში უკვე აღარ უკვირთ. Мале патара мусикоси социалური ქსელის გმირიც გახდა და ახლა უკვე ინტერნეტ სივრცეში. Никос მუსიკალურ ნომრებს უამრავი ადამიანი მოუთმენლადელის. Ма ბავშვობიდან სუვატყობდი რომ ქონდა განსაკუთრებული ინტერესი. Რაც შეეხება პირველ სრულფასოვან საბავშვო მელოდია დაუკრა 2 წლის და 2 თვის ასაკში და ეს იყო ისეთი შოკი. Რაღაცნაირად ვეუბნებოდი მე რა დედა დაუკარი თქო და იდგა კლავიშებთან ძლივცდებოდა და დაუკრა სრულფასოვნად. Იქიდან მოყოლებული ნიკოსთვის ინსტრუმენტი არის ფორტეპიანო. Ყოველდღიური რუტინა. Твоебис Никос мшоблебма ჯამრთელობის პრობლემები შეამჩნიეს. Აღმოჩნდა რომ პატარა მუსიკოსს მხედველობის მხოლოდ 15% ჰქონდა. Მიუხედავად მშობლების დიდი მცდელობისა, პატარა პიანისტი დღემდე მცირედ მხედველია. Ახლა ნიკოს არც ნოტების ამოკითხვა და გარჩევა შეუძლია და არც კლავიშების დანახვა, თუმცა ეს ინსტრუმენტთან მეგობრობაში ხელს არასოდეს უშლის. Ჯერ კიდე მაშინ როცა მე და ნიკოს კონტაქტი არ ქონდა და ხელშიც კი ვერ ამყავდა დაახლოებით ერთი თვე ჩანდებოდა კუვეში, აპარაძე იყო შეერთებული და შეთა თუცა ფხიზდებოდა და მივდიოდი, ვუმღეროდი, ჩემ დავნებროთ ხელს კიდები და ვუმღეროდი, რატომღაც მეგონა რომ მუსიკასთან რაღაცა მშვიდდებოდა, რაღაცნაირად, სხვანაირი რეაქცია ქონდა. როგორც კი გამოვიყვანეთ თქვენ თანახევრიც იყო დაახლოებით, იმ დღიდან აი ბევრი ჩანაწერი გვაქვს რომ კალათით მიდგას და ვუკრავს და ეს უყვებოდა. Ну მოცარტი ჩვენი ყოველდღიური ამბავი იყო და კლასიკური მუსიკა ხშირად ვასმენინებთ. მით უფრო მას შემდეგ რა დადასტურდა რომ ინსულტი გადაიტანა ბავშვმა მუსლად ყოფნის პერიოდში და გონების განვითარებისთვის ეს კლასიკური მუსიკა კიდე განსაკუთრებულია. Николос მუსიკალური განათლება არ აქვს, მისთვის მხოლოდ ერთხელ მოსმენად საკმარისია იმისთვის, რომ ნებისმიერი კლასიკური მუსიკალური შედევრი განსაკუთრებული ტექნიკით შეასრულოს. Ნიჭის და შესაძლებლობების გამოვლენა კი მხოლოდ სახლში და მუსთერაპიის გაკვეთილებზე შეუძლია. Патара мусикос рамоденიმე რჩეული კომპოზიტორი წყავს და მათ ნაწარმოებებს ყოველდღიურად ასრულებს. Риси такро кипорс те. Шупени да Шостаковичи да Штраус. Мустерапиაზე დადის და მუსთერაპიის მიზანი გარდა იმისა რომ მუსიკალური მიმართულება განვითარდეს არის ის რომ აი ჯგუფში მუშაობა ისწავლოს, დავალებების შესრულება ისწავლოს, ტავშებს აქვს რომ 80% 85 საათი მხედველობით შეიმეცნებენ და ბუნებრივია როცა ამის დეფიციტი გაქვს, თან როცა ინსულტი გაქვს გადატანილი, გჭირდება დამატებითი მეთოდები, რაც მოგცემს უკეთ განვითარების შესაძლებლობას და ერთ-ერთი არის ეს ჩვენი მიმართულება, რასაც აუცილებლად გამოვაკეთებ. Нико უკრავს ყურით მოსმენილ სიმეორებს. Нико მისწავლა, ვინმე მასწავლა, ესეთი რამე არ ხდება. მოუსმენს, დაჯდება და უკრავს. Ბოლო დროს პატარა მუსიკოსმა კომპოზიტორობაც შეითავსა და გააჟღერა რამოდენიმე მელოდია, რომელიც არსად მოუსმენია. ასე დაიბადა ნიკოს რამოდენიმე პატარა ნაწარმოებიც. და ვიდრე ფართო აუდიტორიის წინაშე წარსდგება საკუთარი კომპოზიციებით ოჯახის წევრებს ანებივრებს.